გამოვიდეთ რეკლამიდან, ჩემო ნიკოლოზ, და სანამ ჩვენი სტუმარს წარუდგენდეთ ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს, რა თქმა უნდა, შაბათ კვირას მოუწოდოთ, არა, მაყურებელს, რომ კომედია აღზე გადმორთოთ და მიხოს და მაროს ახალი საოცარი სერიები, რა თუნდა თქმა, მაგრამ მაინც 8 საათზე, საღამოს 8-ზე. ასევე ჩვენი თეატრის შესახებ იცით, რა თქმა უნდა, და უკვე მაისის ბილეთებია ჩაშვებული და უნდა აუცილებლად შეიძინოთ, რა ვქნათ, აი აპრილია აგერ და მაისისას ვყიდით. დიდი მადლობა ასეთი სიყვარულისთვის, უღრმესი მადლობა. და სწორედ ამიტომ ახლა გვინდა ჩვენ ერთ-ერთი სპექტაკლის კიდევ ერთი ნაწყვეტი წარმოგიდგინოთ, კაცია ადამიანის მიხედვით, ლუარსაბი და დარეჯანი, სადაც ჩვენთვის საყვარელი მსახიობები მონაწილეობენ და აი ესეც შემოვიფარგლოთ იმ ადამიანებისთვის, ვინც ვერ მოახერხა. ვერ მოახერხა ჯერ კიდევ. მე და შენ დავიკავეთ სტრატეგიული ადგილი და სცენა დავუთმოთ მსახიობებს. მეც მაინტერესებს როგორი კი ბატონო, მაშ ასე პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრის სპექტაკლიდან ნაწყვეტი ლუარსაბი და დარეჯანი. ეგე გამოჩნდა თბილისი. მე ერთი შეხედე რა ამბავია, რამოდენა ქვეყანა? იმე რა მოდოლა ხალხია? რა მხელა? აი დედა მოვა. მართლაც რო დედა მოვა. დიდება შენდა ღმერთო, დიდება შენდა. დიდება შენდა ღმერთო. რამოდენა შენობებია? კორპუსები ჰქვიან მაგასა. კორპუსებია. ლუარსაბ. პირველად რო ჩაგიყვანეს ქალაქში, კენჭები არ ჩაგაყლაპე ეს? როგორ არა დარო, 12 ცალი პატარა, ხო? 12 ცალი? ხო. მე ერთი გადამაყლაპეს, აი ეგეთი დიდი. ძლივს მოვინელე. გეტყობა. მერე მართლა აღარ დაგცა და ქალაქმა? კარგი რა დარო, რაღაც დამცდი და ჰა? კენჭები ჩაყლაპული მქონდა, აი რო არ ჩემეყლაპნა არა, სხვა იქნებოდა მაშ. ხო, ისე კარგია არა ქალაქის ნახვა? რას ამბობ გოგო, ქალაქი მაგარია. მთელი მილეთის ხალხი აი ეგ არ დაწანწალე. მაშ. აბა მამისმინეთ ეხლა ყურადღებითა, მისმენ. მისმენ ბატონო. ეხლა ყველა ჩვენამა ჩვენი მზე რა გავსტყორცნოთ მარცხნივა. მარცხნივა? ხო. ბიჭო, მარცხნივა მეთქი. მარცხენა ძია ლუარსაბ. ნუ მასწავლი შენა. მარცხნივაო კაცო, რა იცი შენა? მე მზადეთ აბა. ეხლა ყველამა ჩვენა ჩვენი მზე რა გავსტყორცნოთ მარცხნივა. მარცხნივა, ხო. გასტყორცნი? ხო, მაშინ. ბატონო. ეგე თათრები. აი ეგეთ ოსები. აგე ურია დარო. ჩინელები, ინდოელები, კაცო. დარო, სომხები ხო ბლომად არიან ყველგანა კაცო. რა იყო? დაინახე, დაინახე. ვინა? ერთი ცალი ქართველიც დავინახე. არიან ეგენიც კაცო განტიკულდადა, ხო. აიმე, აგე, ყიზილბაშები? აგე, აგე. ხო. აი დარეჯან მე ამათი დედა ვატირე რა. როგორ გაამწარეს ერეკლე მეფე გოგო, გაუშრეს სისხლი კაცსა. მაშ? რო გიყვებოდი აგე ერეკლე მეფე და ყიზილბაშები მეთქი. ეგენი არიან. ხო. ბატონო, მაგასა მე არ გიყვებოდი. რა მნიშვნელობა აქვს მაგასა, ჰა? არო. ამოდენა რუსები კაცო. როგორ არიან ბუზებივით მოდებულები მსოფლიოს, ა? აი მე ამათი. აი მე ლუარსაბ, მაგას მე დავაბოლოებ. მიდი აბა დააბოლოე. ეშმაკსა და ქაჩსა რუსის თავი. სად იყავი ქალო? მე შენი აზრითა სად ვიქნებოდი? უიმე, უიმე. მიაფსა. რას ვამბობ? ისაო, ეშმაკსა და ქაჩსა რუსის თავს. ხო. აი ჯამბაზები ეგენი დარო. მაგათა რაღაცა ცირკი ჩამოიყამთ ხო? კაცსა, კაცო, თავს მააჭრიან. მემრე დაადგა მე ზედა და ის კაცი ცოცხლდება მაშინ. ვაიმე. აბა რას თქვი ეხლა ეგ? რა იყო რა გაგიკვირდა დარო, ა? ეგენი არ იგონებენ რაღაცეებსა და მემრე კაცო, ეგენი არ აფუჭებენ ყველაფერს. ეგრეა, ეგრე. ეგრეა, ხო, ეგრეა. გოგო, მაგათა რაღაცა მოწყობილობაც მოუგონიათ. ხო. ფიცრებსა ბიჭო, თავის თავად ახერხამსო, კაცო. დაიცა კაცო, როგორ თუ თავის თავადაო? აი ეგრე რა, აი თავის თავადაო, ხო. და სიახლოვესაო, არც კაციაო, არც ადამიანიო? არაო, არც კაცია და არც ადამიანი. ძია ლუარსაბ, მან ხერხი ვის უჭერია, ჰა? ეშმაკსა და კაცსა რუსის თავი, მე რა ვიცი ბიჭო. მოგვიწონდა დიდება შენ და ღმერთ. დიდება შენ და. შენ დაიფარე ჩემი ქვეყანა, შენ დაიფარე ჩემი ქვეყანა. ელისაბედ, რომ მოისწორე? უარესი მაგაზე და თურმე, აი გაჭენებულ ცხენზე და კაცი დადგება ხოლმე. ჰა? იმ კაცზე და კიდევა კაცი. კაცზე კიდე კაცი. კაცი და კაცი და აი ეგრე. თურმე და ეგრე დაჭენაობენ და ყვლიან წრესა. მაშ ეგრე ხო მეც ვაკეთებდი ბალღობაშია. შენა? ხო, რა იყო რო? ცხენზე და ცხენზე და მაშ აბა ფეხზე დამდგარი. ფეხზე ვიდექი ხოლმე რომ გაჭენებულზე და გაჭენებულზე და ხო, მაშ რა იყო რა, რა გაცინებ შენ ა ხო? რა გაცინებ? ხო, რა, რა ვიცი, დავითს არ უთქვამს ეგენი ჩემთვისა და ეგ იმიტომ რომ ეგ ვერ აკეთებ და შურდა ხოლმე მაგას, ხო? შურდა არა ისე. შურდა დიახ და შურდა რაც მასწავლი შენ. ეხლა ჭანი არ მამდევს თორე გაჩვენებდი გაჭენებულ ხეზე და ფეხზე დავიდექი ხოლმე, ხო? რა გაცინებ ესე, ჰა? საერთოთა, მე მაინტერესებს დღესა ვახშმად რა გვაქვს. ცივად ძროხა დარჩომილი. ცივად ძროხა. კარგია დარო ეგა კიდე. კიდევა ღორის კარგი სუკები. როგორ მიყვარს ღორის სუკები, ეგეც კარგია და კიდე კაცო. კიდე, აი მე ზურგიელი ლუარსაბ, იგეთი როგორი რომ სუქონი გაზდის ბიჭო, რას ამბობ კაცო, კარგია ეგა კიდე კაცო, კიდე. კარგი კაცო, პური ყველი და კეთილი გული მეტი რაღა კაცო. კარგი დარეჯა რა, ცოტა არ არის ეხლა ეგა. ცოტა და არტალაძე როგორ ახარ? არტალაძე და არტალაძე და მაშა კვაცივითა, კვაცივითა. ბიჭო არ მაიტკინე რა. თედოი მოხარშული მსუქანი არტალა. ნივრითა ბიჭო, რო გაიკვნე და მარა რო გაიკვნე და ე რო შაორტკლები დაფირა რა. რას ამბობ გოგო არტალა მაგარია. მთელ სამეფოში წარ გავცვლი მაგასა კაცო ხო. მაშა ხო. ხვალის თვინა. უკვე ხვალის თვინა ზრუნავ ჩემი ლუარსაბი. ხვალის თვინა. ხო, აბა რა გვაქვს აბა? დაიცადე ბიჭო, დაიცადე ჩავალთ იქა და გოგოს მოვახარშინებ ზედათ კარზე და კარგ ჩიხით მასა. რაც ამბობ გოგო შენ, ა? რაც ამბობ შენ? ვაიმე მე ვთქვი? ამან არა თქვა. ო, რაც ამბობ შენ, რა ჩიხით მასა კაცო? ბოზბაში ჯობია მაგასა. ვაი! რა იყო? ბოზბაში ჯობიაო, ხალხო! რას ამბობ ლუარსაბ? კარგად გაკეთებულ ჩიხით მასა ბოზბაში რანაირადა ჯობია. რაც ამბობ დარო, რასა კაცო? ტყემლით გაკეთებულ ბოზბაშა შენა ჩიხით მაგირჩევნია? ირჩევნია მაშა? გაიგე ბიჭო რას ამბობს ესა? მაიხედე აქეთ ა? აი დიდი მადლობა წარმაიდგინე რა. მემრე? სუქანი ბოზბაში წავს. აი ეგრე აი პურისა ნაჭერს რო ამააწო. აი მასა შენა ჩიხიტმა როგორ გირჩევნია? მირჩევნია, მირჩევნია ლუარსაბ. დარო, შენა პირში გემო არ ქონია გაიგე ხო? მე კიდე კაცი არა ვყოფილვარ და თავზე ქუდი არა მქონია. აი, შენა, შენა ერთი ახირებული კაცი ხარ. რათა და რასაც იტყვი არა? მერე კაცი ვეღარ გადაგაშინებ. რა უნდა გადავთქვა? მაშ შენა, ბოზბაშ ამჯობინე? ვამჯობინებ დიახაცა. აი, პირში გემო არა ქონია. შენ არა ქონია პირში გემო თუ კაია? ელისაბედ, შენ რა გირჩევნია? ცეზარი! რას ამბობს კაცო ისა?.